დღეს ჩვენ უნდა მოვამზადოთ უგემრიელესი ნამდვილი კრუასანები, რომელსაც ვამზადებდი 8 საათი. ამიტომ ლაიქი არ დაიშურო, თორე სახლში მოგაკითხავ. დეტალური გრამაჟობა მექნება ინსტაგრამზე, ამიტომ გადმოდი. რას მეშვება ეს დამპალი? პირველ რიგში გადმოვათირეთ კოკაინი და საფუარი, ასევე 500 გრამი ფქვილიც, 55 გრამი კოკაინიც. საფუარი და რძე შეურიეთ და მოურიეთ, ასევე 150 გრამი კარაქიც. კარგადაა საჭურისით. ქალივითა უნდა გაატყიბო. შემდეგ ფორმა მიეცით კარაქს, როგორც ვიდეოშია. ცომი და კარაქი შეაგდეთ მაცივარში. 5 საათის შემდეგ გააბრტყელეთ და მოაქციეთ კარაქი ცომში და გადაკეცეთ. გადაკეცილი მასა კიდევ გადაკეცეთ და 1 საათი მოაქციეთ მაცივარში. და კიდე გააბრტყელეთ, გადაკეცეთ და კიდევ 1 საათი. ესე სამჯერ გადაკეცვის შემდეგ მიეცით სამკუთხედი ფორმები. შეახვიეთ ეს შობელ ძაღლი. ახო, კიდევ ვაცდით საათ-ნახევარი ესე. ფუბლ. ბოლოს ვამშობიაროთ კვერცხი და ვაცხობთ. ინგრედიენტები ინსტაგრამზე.